როკი ქართულ პოლიტიკაში თუ ძლიერი პრემიერი, რომელიც საკუთარ თამაშს ითამაშებს. მერაბიშვილის ახალი ამპლუა და სააკაშვილის გადაწყვეტილების პოლიტიკური შეფასებები. ოპოზიცია აცხადებს, რომ ხელისუფლება სახელმწიფო რესურსების 100%-იან მობილიზებას იწყებს, ხოლო სახელმწიფო აპარატი სრულად გადადის მერაბიშვილის კონტროლის ქვეშ. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბის უფროსიც ხდება. ოპონენტები თვლიან, რომ შექმნილ სიტუაციაში მიხეილ სააკაშვილმა ბანო მერაბიშვილის სახით ბოლო იარაღი გამოიყენა, თუმცა რას იზავს ეს იარაღი გადამწყვის ბრძოლაში ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე გამოჩნდება. სააკაშვილის მთავრობის რკინისკაცის პრემიერ-მინისტრად დანიშნოს პოლიტიკური პარტიების ლიდერები აფასებენ. პირველი კომენტარი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა წუხელვე გააკეთა. მერაბიშვილი ცოტა კრიტიკულად კი ვისაუბრებთ ჩამიკითხულით მერაბიშვილზე, მაგრამ ყველაზე ჭკვიანია მე მგონი მთავრობაში. ოდა ეთქვა რომ ძალადობა აღარ მოსწონს პოლიციის აღარც მოისურვეს და პრემიერ-მინისტრობა სარიელი ადგილია, პრინციპში, სარიელი ადგილია ორიც გაკეთებული საქმე. პრემიერ-მინისტრი ისეთ სარიელი ადგილია და ეთქვა აქ უნდათ უფრო გაძლიერება პოლიციის. დავით გამყრელიძის აზრით მერაბიშვილი ავტორიტეტით სარგებლობს და მომავალ არჩევნებში საკუთარი კარიერის გაგრძელებაზე იზრუნებს. ამასთან თუ საშუალოზე მაღალი ხარისხი არ აჩვენა ოქტომბრის არჩევნებმა საქართველოს მთავარ ოცნებას ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსს დაემშვიდობება. ეს მე მგონი არის ის შემთხვევა, როდესაც მერაბიშვილი იზრუნებს საკუთარ ავტორიტეტზე და საკუთარ კარიერაზე. ის დაინახავს თავის თავს, რა თქმა უნდა, ამ ნაციონალური მოძრაობის გამარჯვების და გადარჩენის შემთხვევაში, მაგრამ დაინახავს თავის თავს მომავალ ხელისუფლებაში. ქრისტიან დემოკრატების ლიდერის გიორგი თარგამაძის განცხადებით ბანო მერაბიშვილი ნაციონალური მოძრაობის ხერხემალი და ცენტრალური დასაყრდენია. თარგამაძის აზრით ეს საკადრო ცვლილება ერთგვარი მინიშნება იყო დასავლეთისთვის, რომ საქართველოში პუტინის მოდელი არ განმეორდება. ლოგიკური ცვლა არის შინაგან საქმეთა მინისტრის კაბინეტიდან პრემიერის სავარძელში იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში ძალაუფლების შენარჩუნების მთავარ მექანიზმს დღესდღეობით მაინც წარმოადგენს სწორედაც რომ ძალოვანი ინსტიტუტები და მედიის კონტროლი. დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე კი მიიჩნევს, რომ ამ საკადრო ცვლილებით ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ არსად წასვლას არ აპირებს. სააკაშვილი და მისი ხელისუფლება არავითარ შემთხვევაში არ აპირებს ხელისუფლებიდან წასვლას. სხვათა შორის ისინი არც მალავენ ამას და მე შეგახსენებთ, რომ ვანო მერაბიშვილმა პარლამენტში მისი გამოსვლის დროს ამ მოკლე ხნის წინ განაცხადა, რომ ის დიდი ხნით არის პოლიტიკაში მოსული. სააკაშვილი, რომელიც ხელისუფლებაში 2013 წლის ვარდების რევოლუციით მოვიდა, 2013 წელს უნდა გადადგეს, რადგან ამ დროს მისი მეორე და ბოლო საპრეზიდენტო ვადა იწურება. 2012 წლის ოქტომბერში კი საქართველოში საპარლამენტო არჩევნები გაიმართება, რომლის სამართლიანი და გამჭირვალე ჩატარება დასავლეთის უპირველესი მოთხოვნაა.